მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ბიზნეს პრესი. მისი კომპანია ბაზარზე უკვე 20 წელზე მეტია არსებობს. დარგის სტრატეგიულობიდან გამომდინარე, მისი საქმიანობა არაერთხელ გამხდარა განსჯის საგანი, მათ შორის პოლიტიკურ დონეზე. როგორ კეთდება ბიზნესი ჰაერში? კომპანია აირზენას დამფუძნებელი თამას გაიაშვილია ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი. დაიბადა 1955 წლის 17 ივლისს ქალაქ ხონში, იმხანად წულუკიძეში. ინჟინერ-ფრინავის პროფესიას კიევის სამოქალაქო ავიაციის საინჟინრო ინსტიტუტში დაეუფლა. სხვადასხვა დროს იყო რამდენიმე ხომალდის მეთაური და საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის პირადი პილოტი. 1999 წლის 1 ნოემბრიდან დღემდე ავიაკომპანია აირზენას დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეა. 1999 წლის 1 ივნისს საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით დააჯილდოვეს ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენით. ჰყავს მეუღლე და 4 შვილი. მოგესალმებით ბატონო თამას. მოგესალმებით ბროს. ამბობენ რომ ფული ჰაერიდან არ მოდის, მაგრამ როგორ კეთდება ფული ჰაერში? მე მინდა გითხრათ რომ ფული ჰაერში არ არის. ფული დედამიწაზეა და მიწაზეა. ფული მიწაზე იშოვება. ჰაერში ამიტომ ძალიან მძიმე საშოვარია ფული. და ბიზნესიც ძალიან მძიმეა. საავიაციო ბიზნესი საერთოდ ერთ-ერთ უმძიმეს ბიზნესად ითვლება მსოფლიოში. რატომ? რას გულისხმობთ? და კერძოდ ავიაკომპანიის ბიზნესი, საფრენოსნო ბიზნესი არის რთული ძალიან. ეს მიმზიდველია მეორ ადამიანებისთვის, ბიზნესმენებისთვის, თვითფრენავი ისედაც უჩვეულო ადამიანისთვის ალბათ რაღაც მითებთან არის დაკავშირებული ყველაფერი ეს და ამიტომ ეს საინტერესო ბიზნესად ითვლება, მაგრამ ძალიან მძიმეა ის საკეთებლად. ყველაზე წარმატებული კომპანიები, როგორც არის Lufthansa, ან Delta და სხვადასხვა მსოფლიოში უდიდესი გიგანტები, მათი წლიური მოგება არ აღემატება 3-4%. თუმცა ეს 3-4%-ით საკმარისია იმისთვის, რომ მათ გააგრძელონ მუშაობა. ამ ბოლო პერიოდში კიდე, როგორც უყურებთ, მსოფლიოში ავიაკომპანიების ძალიან დიდი ნაწილი კონტრდება. ან ყველაზე კარგ შემთხვევაში სახელმწიფო დოტაციებზე არის. იოლი არც ერთი ბიზნესის კეთება არ არის, არ დამეთანხმებით. თუმცა იყო პერიოდი, როცა კომპანია აირზენა ქართული ავიაციის ფლაგმანი იყო. იყო ეს პერიოდი. კი, კი. როგორ გახდა აირზენა ქართული ავიაციის ფლაგმანი? მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ბრძანება ან სიტყვა ხო არ არის ფლაგმანი, მნიშვნელოვანი არის, მნიშვნელოვანი ფაქტიურად ქვეყანაში რა როლს თამაშობს ავიაკომპანია. მე ვთვლიო დღესაც ჩვენ ფლაგმანები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ იმ საქმეს, რომელსაც საქართველოში მეტი არავინ არ აკეთებს. ანუ ვერ აკეთებს. ანუ ის რომ თუდას მნიშვნელოვანი საკითხია საფრენესნო ავიაცია, ეს ყველასთვის ცნობილია, იგივე 2008 წლის მოვლენებიდან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში ყველა ავიაკომპანიამ შეწყვიტა ფრენა, ერთადერთ ჩვენ დავფრენავდით და ისიც 1 საათი დაგვიანებაც კი არ ქონია, ყველა რეის ვასრულებდით. განრიგის მიხედვით ასევე 93 წელში სოხუმის ამბებსაც თუ გავიხსენებთ და ქვეყნისათვის რა მნიშვნელოვან როლს ასრულებს საფრენოსნო ავიაცია და კერძოდ ჩვენი კომპანიის როლი ამ კონფლიქტებში ალბათ ყველასთვის უნდა ცხადი იყოს თუ როგორ უნდა იფუნქციონირო სამ კომპანია. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ სიტყვა ფლაგმანი შესაძლებელია სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მნიშვნელობის მატარებელი იყოს. იმ პერიოდში კომპანია აირზენა ფაქტობრივად მონოპოლისტი იყო ბაზრის. მონოპოლისტი არასდროს არ ყოფილა. მნიშვნელოვანი წილი ეკავა ბაზრის. არასდროს არ ყოფილა. წესი და კანონით, როგორც წესია, საავიაციო წესი და წესებს ჩვენ არ წერდა წესს ეს საავიაციო საერთაშორისო ორგანიზაციები. ჩვენ 50%-ზე მეტი ბაზრის წილი არ ქონია არასდროს და არასდროს არ ყოფილა, რომ ჩვენ რომელიმე მარშრუტზე ან უბრალოდ მარტო ყოფილიყავით. პარიტეტზე ფრენდნენ უცხოური კომპანიები.
როცა მარტო არ ხარ და მარტო არ ფრენ, ეს უკვე მონოპოლისტობა არ არის. თუმცა თქვენ ქონდა დომინირებული მდგომარეობა ბაზარზე. მაგრამ ყველა ქვეყანა ცდილობს, რომ მისი წილი ბაზარზე, საკუთარი წილი ბაზარზე იყოს მნიშვნელოვნად დიდი. საავიაციო მიმოსვლაზე იდება ხელშეკრულებები. ორ ქვეყანას შორის, მაგალითად რუსეთს და საქართველოს რუსეთ შორის, საქართველოს უკრაინას შორის, საერთო მიმოსვლაზე, რომელიც შეიძლება განსაზღვრულია ყველა ის ნორმატიული აქტები და საინტერესო ერთი ქვეყნისთვის და მეორე ქვეყნისთვის. იგივე ორმაგი დაბეგვრის თავიდან ასაცილებლად. ჩვენი კომპანია იბეგრება საქართველოში, თქვათ რუსეთის კომპანია იბეგრება რუსეთში. მიღებული შემოსავალი საქართველოში, რომელიც მიიღო საქართველოს შემოსავალი ან რუსებმა ან თურქებმა, საქართველოში ერთი კაპიკი არჩება და მიდის რუსეთში. ამიტომ სახელმწიფო როლი იმაშია, რომ დაეხმაროს საკუთარ კომპანიას, რომ მნიშვნელოვანი წილი ქონდეს ადგილობრივ კომპანიას, რომ მეტი შემოსავალი მიიღოს ადგილობრივმა კომპანიამ, მეტად იყოს გადასახდელები, დაბეგვრა განხორციელებული ადგილობრივ კომპანიაზე და მეტი მიიღონ ბიუჯეტში, ხომ? დაინტერესები ქვეყნის არა არის, რომ შემოსავალი იქნეს მაქსიმალურად დარჩეს ქვეყანაში, არა გავიდეს ქვეყნის გარეთ. იგივე ხლა არის კურსი რო არის, ვთქვათ, ასეთი მაღალი, რის ბრალია, იმიტომ რომ ქვეყნის სავალუტო რეზერვები გადის ქვეყნის გარეთ. თუმცა მომხმარებლისთვის ამ შემთხვევაში თქვენი მგზავრებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მიიღონ ხარისხიანი მომსახურება, ანუ კომფორტულად, უსაფრთხოდ იფრინონ და ეს ყველაფერი საკმაოდ ხელსაყრელ ფასებში. აქვს შესაძლებლობა ადგილობრივ ავიაკომპანიებს, რომ ეს სერვისი შესთავაზოს და უცხოურ კომპანიებს გაუწიოს კონკურენცია, ჯანსაღი კონკურენცია ამ მიმართულებით. მას შემდეგ რაც ბაზარი გაიხსნა, სწორედ მას შემდეგ დაიწყო პრობლემები ჩვენი ადგილობრივი ავიაკომპანიების. მე მინდა გითხრათ, რომ 54 წელიწადში კიდე ჩიკაგოს კონვენცია არსებობს, სადაც დაწესდა თამაშის წესები, თუ როგორ უნდა იყოს საჰაერო ბაზარი ათვისებული ამა თუ იმ ქვეყნის მიერ ან ამა თუ კომპანიების მიერ. დღესდღეობით არ იარსებებდა დიდი ქვეყნების დიდი ქვეყნებში, დიდი ქვეყნების მოქმედებაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნებოდა 2-3 კომპანია, 2-3 კომპანია რუსეთში იქნებოდა, გერმანიაში იქნებოდა ერთი კომპანია ისეც ლუფტგანზა, რომელიც საერთაშორისო ფრენებს ახორციელებს და ნუ სოფლიოში იქნებოდა 4-5-6 კომპანია მაქსიმუმ და პატარა ქვეყნებს საერთოდ არ ეყოლებოდა კომპანიები. რომ ეს თამაშის წესები არ არსებობდეს, ეს ორმხრივი ხელშეკრულებები რომ არ აღრეგულებდნენ ამ საკითხს. იმიტომ ეს დიდი ყოველთვის გადაყლაპავს პატარას. ვთქვათ, ეხლა როგორ შეიძლება საქართველოში კომპანია იყოს 100 თვითმფრინავი ქონდეს? გამორიცხულია. ნუ დღეს გვაქვს ჩვენ მაქსიმუმ, დღეს კომპანიას გააჩნია 12 თვითმფრინავი. როგორ შეიძლება ხა თურქეთის კომპანიას, რომელსაც თურქი შეიძლება ყავს 350 თვითმფრინავი, მას გაუწიოთ კონკურენცია, რომელსაც სახელმწიფო უდგას უკან, თქვათ იგივე აეროფლოტი რუსეთის. 250 თუ 300 თვითმფრინავი ყავს მასაც. როგორ შეიძლება 12 თვითმფრინავი კომპანია მას გაუწიოს კონკურენცია? ამიტომ ამას არეგულირებს სახელმწიფოთა შორის დადებული საჰაერო მიმოსვლაზე ხელშეკრულებები. მაგრამ ეს ქვეყანამ ეს ხელშეკრულებები დაიცვას. ეგ ჩვენ გვაქვს ეს ხელშეკრულება გაფორმებული იგივე რუსეთთან, უკრაინასთან, სხვადასხვა ქვეყნებთან. მაგრამ სახელმწიფო ამას არ იცავს. და მიზეზი, რომელიც დღეობით ჟღერდება, ეს არის ტურიზმის განვითარება, რომელიც რასაკვირველია აუცილებელი და საჭიროა, მე ვთვლი, მაგრამ არის იმის ხარჯი, რომ ავიაცია დააქციო და თქვა ტურიზმი გააბწყინო, მაგრამ თქვენ ხედავთ, ტურიზმი რო გააბწყინებულია საქართველოში, ეს პოლიტიკა უკვე 10 წელზე მეტი მიმდინარეობს. გახსოვთ თქვენ იგივე სააკაშვილის დროს დაიწყო ეს, ვერა ლოზუნგით მოვიდა პოლიტიკაში მინისტრად, რომ 50 დოლარიანი ბილეთები უნდა გაყიდულიყო. აჰა. რასაც ჩვენ რეალურად ვერ ხედავთ, რომ არც 50 დოლარიანი ბილეთები არ იყიდება და არც ტურიზმი არის გააბწყინებული, ხო? ეს არის ცუდი გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნის
საერთოდ იმის და იგივე საქმეს არ ადგება. Დააქციო ავიაცია, რომელიც სტრატეგიული დარგია ქვეყნისთვის, იგივე ისეთ პატარა ქვეყნებს, როგორც ჩვენა ვართ. ფრინაევს მარტო ჩვენი კომპანია ამზადებს, ტექნიკოსებს, ინჟინერებს, რომელიც ერთი და ორი წლის მანძილზე არ ამზადდება, ეს მზადდება დაახლოებით ხომალდის მეთაური რომ მომამზადო, ბოინგის ხომალდის მეთაური, მინიმუმ 8 წელია საჭირო. დღეს ესეთი ძვირფასი და ჯდება სადღაც ერთი ხომალდის მეთაურის მომზადება 9 მილიონზე მეტი. და დღეს თქვა დღეს დააქციე, დაკეტე ეს კომპანია, ხვალ ვიღაცას მომდა გახსნა, ეს შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ დაიკარგება კადრები, შეუძლებელი იქნება 2-3 წლის მანძილზე გააკეთო ის, რაც ჩვენ გვაქვს გაკეთებული 20 წლის მანძილზე. ბატონო თამას, თქვენ ახსენეთ თვითფრინავები. აი ძალიან საინტერესოა და დაუშვათ როგორ შეიძლება გაუწიოთ 150 თვითფრინავით კონკურენცია 150 თვითფრინავ კომპანიებს. კომპანიებს, ხო, როგორ შეუძლია გაუწიოს მათ, ვისაც აქვთ ორჯერ მეტი, სულ მცირე ორჯერ მეტი. ძალიან ხშირად გზავრების მხრიდან ისმის ხოლმე პრეტენზიები თქვენი თვითფრინავების, ასე ვთქვათ, გაუმართაობასთან დაკავშირებით. აი შეგიძლიათ ამ ყველაფერს პასუხი გასცეთ ჩვენს ეთერში? ეს ჭორია სრულებით. ამავე დროს რასაკვირველია, აკლია ამის ირგვლივ საზოგადოების ჩახედულობა ამ საკითხში. ჩვენ ალბათ ვართ დამნაშავე ნაკლებ პიარს ვეწევით ამ კუთხით. ჩვენი კომპანია ერთ-ერთი ევროპაში და მთელ მსოფლიოში ითვლება ერთ-ერთად გამართულ ყველანაირ სტანდარტების ჩვენ ვასრულებთ ყველანაირ სტანდარტებს, ყველა ევროპული სერტიფიკატები გვაქვს. აგერ შეხედეთ თქვენ და ნახავთ, რომ ჩვენ გვაქვს ყველა ეს სერტიფიკატები, რომელიც ევროკავშირის მოთხოვნები და იკაოს მოთხოვნებს ვაკმაყოფილებთ ყველანაირად და 20-ეულში შევდივართ ევროპაში ერთ-ერთ როგორც უსაფრთხო და კარგ კომპანიის სიაში. აი როცა საუბრობენ ხოლმე ავიაკომპანია აირზენას და იგივე ტექნიკური გამართულობა ჩვენი თვითფრინავების ძალიან მაღალია. იმიტომ რომ ჩვენ არა გვყავს 300 თვითფრინავი, ჩვენ გვყავს 12-მდე თვითფრინავი და ყველა თვითფრინავს ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობად ვაქცევთ ყურადღებას. ჩვენთან ტექნომსახურება სტარდება უმაღლეს დონეზე, რასაც ჩვენ ვერ ვაკეთებთ, ეს სტარდება გერმანიაში. აგერ მე ცოტა გაჩვენებთ ლუდგანზას. შეგვიძლიათ თქვენ ჩართოთ ლუდგანზას, თან ჩვენ თანამშრომლობთ 15 წელზე მეტია. ერთობრივად ვაკეთებთ ამ ტექნომსახურებას, თვითმეტყველების ტექნომსახურებას და მე მინდა ყველა უთხრა, რომ მე თვითონ დავფრინა პრაქტიკულად ყოველ დღე თვითმეტყველები. ჩემი ოჯახის წევრები დაფრინავენ და თვითმეტყველებს ერთად რომ გქონდეს იმის განსდა რომ არის გამომართავი ჩვენ თვითმფრინავები, პირველ რიგში მე არ გავფრინდები და ჩემ ოჯახის წევრებს არ ჩავსვამ თვითმფრინავებს. თვითმფრინავების ხარისხით თქვენ ჯანსაღ კონკურენციას უწევთ თვითონ კომპანიებს. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ წინ ვართ ყველა იმ კომპანიებზე, ვინც დაფრინავს აქ. მათ შორის თურქეთთან, მათ შორის ვინც კი დაფრინავს, იმიტომ რომ მათ უამრავი თვითმფრინავები ყავთ, უამრავი საქმე აქვთ. ჩვენ პრაქტიკულად საქმე ცოტა გვაქვს და ყურადღებას უფრო მეტს ვაქცევთ თვითმფრინავის გამართულებას. კიდევ ერთი მიმართულება, რაც განსაზღვრავს რამდენად კონკურენტუნარიანია კომპანია, ბილეთის საფასური. რამდენად ხელმისაწვდომ და ასე ვთქვათ, კარგ ხელსაყრელ ფასს თავაზობთ ბილეთზე მოხმარებას? აი ჩვენი ხელისუფლება ამაში დიდად ცოდავს, რომ აკეთებს განცხადებებს, რომ ბილეთები უნდა იყოს იაფი და ამისთვის ნაბიჯსაც არ დგავს და კომპანიას საყვედურობს, რომ რატოა ბილეთი, ვთქვათ, მაღალი ფასი რატოა. ჩვენთან მაღალი ფასები არ არის. ჩვენ კომპანიას მაღალი ფასები არ აქვს, მაგრამ ყველაფერი გამოდის თვით ღირებულებიდან. მე ძალიან მოხარული ვიქნებოდი, რომ ბილეთს კონდეს მინიმალური ფასი, ვთქვათ, იგივე 50 ევრო. თუ ამის საშუალებას მოგცემდა, რომ ყველაფერი მის გარშემო იაფი იყოს. კონკრეტულად მითხარი, თბილისის აეროპორტი ყველაზე ძვირია მსოფლიოში, სადაც ჩვენ დაუფრინავთ, ყველაზე ძვირი აეროპორტი თბილისია. ნავიგაცია ყველაზე ძვირია. საწვავი მონოპოლისურად შემოაქვს მარტო სოკარს.
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 7 მილიონი მაქვს ინვესტიცია გაკეთებული, მაქვს საწვავის ტერმინალი აეროპორტში. ეს პრაქტიკულად უსაქმროდ დგა და საწვავის შემოტანის უფლება ჩვენ არ გაგვაჩნია. რომ რაღაცნაირად ცოტათ პროდუქტი ბილეთის ფასი ოდნავ მაინც გაიაფდეს. ერთი თვითმფრინავი ბოინგის ტიპის თვითმფრინავის 50 მილიონი. როგორ წარმოგიდგენიათ? არის პროდუქტი ძალიან ძვირი და ბილეთი იყოს იაფი ძალიან. ეს შეუძლებელია. ჩვენ ისაც წყავს ვიძრობთ, რომ რაღაცნაირად შევინარჩუნოთ კომპანია, შევინარჩუნოთ კადრები, საავიაციო კადრები, ფრინავები, ტექნიკოსები, ინჟინრები, რომლის მომზადებაციც სისხლი გვაქვს ჩაქცეული. და მე მინდა რომ ჩემს შემდეგაც იარსებოს ავიაცია საქართველოში. კომუნისტების დროს 70 ფრინავი ყავდა სადღაც საქართველოს. დღეს ვიზახი 12-ზე ზევით არ აყვავ. ეს იმის კაფეო მაგალითია, რაც ხდება ბოლო 10-15 წლის მანძილზე. ხელისუფლება პრაქტიკულად ამ ბიზნესს ხარს არ უჭერს. და ეს მარტო ბიზნესად არ უნდა გამოიყოს განხილული, ეს ბიზნესი არ არის მარტო. და ეს არის კიდევ სტრატეგიული დარგი ქვეყნისთვის. ფრინავი, ინჟინერი, ავიაციო ინჟინერი. ეს არის ძალიან სერიოზული კადრები ქვეყნისთვის. როდესაც სამხედრო ფრინავებს ვერ ამზადებ, როდესაც ვერ ამზადებ სამხედრო ინჟინერებს. ეს არის რეზერვი, სამხედრო რეზერვი ქვეყნისთვის და ეს არის ოქროს ფონდი. წესი და კანონი. მაგრამ პრაქტიკულად არავითარი მნიშვნელობას არ აძლევენ. მე მინდა გითხრათ, რომ აქ იგივე ეს ბევრი არაკეთილი მოსურნე ყავს ავიაკომპანიას ქვეყანაში დაწყებული ხელისუფლებაში მოკადებული კადრები და ასევე შეიძლება რიგითი მოქალაქეებიდან, რომლებიც შურით არიან გამშვალული. რატო და საქართველოს როგორა აი რატო აქვს გაიაშვილის ბიზნესი? რატო აქვს გაიაშვილის ეს? არა, უფრო კონკრეტულად. რატო არის ავიაკომპანიის ხელმძღვანელი? რატო არის მისი ფლობელი? არა, ბატონ თამაშ. მე, ვიძახი, 17 წლიდან მე ფრინავი გავხდი და ამ სპეციალობის ადამიანი ვარ. მე ხვარწასულვარ გინეკოლოგად. მათ შორის შევარდნაძის პილოტიც იყავით. დაგეხმარათ თუ არა შევარდნაძესთან სიახლოვე ბიზნესის აწყობაში? მე მინდა გითხრათ, რომ შევარდნაძე დიდი პრაქტიკა ხოდა ცხოვრებისეული გავლილი, მას გააჩნდა სწორი ხედვა, რომ იცოდა, რომ ავიაცია სტრატეგიული დარგი იყო და ასე თუ ისე ის უჭერდა მხარს ავიაციის განვითარებას. მას შემდეგ, რას შევნაძი შემდეგ, რასაკვირველია, ავიაციის განვითარებას ხარს აღარავინ აღარ უჭერს. ანუ დაგეხმარათ, მასთან სიახლოვე შეიძლება ითქვას, დაგეხმარათ, რომ ბაზარზე მოგებულებინათ თქვენ ფლაგმანის მდგომარეობა. იყო, მე გეტყვით. როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი და დაიშალა ცენტრალური სისტემა, აეროფლოტის სისტემა, მე მუშაობდი მაშინ აეროფლოტში, როგორც ყველა ავიატორი იმ დროიდელი. აეროფლოტის დასლის შემდეგ დაარსდა, ჩამოყალიბდა ავიაკომპანია ორბი და ავიაკომპანია ორბში გადავედ ყველა ის თანამშრომელი, რომელიც ჩვენ მუშაობდით აეროპორტში. რა კაპიტალით ჩამოყალიბდა ორბი? ორბი ჩამოყალიბდა აი საბჭოთა კავშირის ბაზაზე, ქართული ავიაციის ბაზაზე ჩამოყალიბდა ორბი. რამდენიმე ხნის შემდეგ, ერთ წლის შემდეგ დაახლოებით რთული პირობები იყო საქართველოში, ხალხს გამოურთეს შუქი, გამოურთეს გაზი, გამოურთეს წყალი და მოსახლეობა ჩავარდა ძალიან ცუდ დღეში. გაჩნდა საჭიროება, გაჩნდა საჭიროება, რომ მოსახლეობა შეეძინა თვითონ გამათმობელები და რა ვიცი, ათასი ტექნიკის დეფიციტი გახდა. ხალხმა დაიწყო სიარული დუბაიში. და ამ დროს მე ჩამოვაყალიბე ჩარტერული ავიაკომპანია აერზენა, რომლის პირველი ფრინები ჩვენ ვასრულებდით თბილისი, დუბაი, თბილისი. მოქონდა იქიდან კერასინკები, ის ეს დვიჟოკები და რა ვიცი, ათასი საყოფაცხოვრო მოსახლეობის საგნები. ამ ყველაფრის განბაჟება არ ხდებოდა იმ პერიოდში, როგორც ვიცი? ალბათ ხდებოდა, მე უკვე ხდებოდა, რასაკვირველია, ნაწილობრივ. თავიდან ალბათ რა ვიცი, იმის პერიოდი გახსოვთ თქვენ, ხედრიონი იყო, რა ვიცი, ათასი უბედურობა გავიარეთ ქვეყანამ და ჩვენ.
ახდებოდა ძალიან ძიმე საკითხია, მაგრამ მეორედამერე ჩადგა ყველაფერი წყობში და აი ესე ავაწყე ნელ-ნელა ავიაკომპანია ჩარტერული რეისები დაიწყე დუბაიში და ასე მე ჩინეთში დავფრენავდით სატრესუნა ჩინეთიდან მოგონათ ყავს საქონელი. შემდგომ ეს ავიაკომპანია ორბი 96 წელში გაკოტრდა. მის შემდეგ ჩამოყალიბდა კიდე 96-97 ჩამოყალიბეს ორბის შემდეგ კიდევ სახელმწიფო ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზები, რომელმაც ზუსტად ორ წლის შემდეგ დაასრულა მუშაობა და გააკოტრდა აბსოლუტურად მათ ჰქონდათ პრაქტიკულად როგორც ორბს ისე საქართველოს ავიახაზებს უფასო თვითმფრინავები, უფასო ყველაფერი, ირგვლივ ინფრასტრუქტურა, მაგრამ მიუხედავად ამისა გაკოტრდა. შევარნაძემ კარას მაშინ შევარნაძემ ლაპარაკის დროს მითხრა, რომ აუცილებლად უნდა იყოს საქართველოში ავიაცია და ამისი ასე უყურადღებო დატოვება არ შეიძლება და თქვა, რომ რა მეღონა ღონე, რომ საქართველოს ავიახაზების მაგალითად შეომეყვანა უცხოური ტექნიკა, ბოინგების ტიპის თვითმფრინავები და გამეკეთებინა კარი კომპანია. რაც მე 94 წელს გიკითხოთ ბატონ თამას, ძალიან მოკლედ მინდა გიკითხოთ. ქონდათ თუ არა თქვენ იმ დროს თქვენს კომპანიას სამართლებრივი ბერკეტები მონიჭებული ხელისუფლების მიერ, რომლითაც თქვენ შეგეძლოთ დაგებლოკათ უცხოური ავიაკომპანიების შემოსვლა ბაზარზე. თუმცა ამ კითხვაზე პასუხი ჩვენ რეკლამის შემდეგ მოვისმენთ. რეკლამაზე გავდივართ, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით ეთერში. გადაცემა ბიზნეს პრესი დაბრუნდა ეთერში. კომპანია აირზენას დამფუძნებელი თამას გაიაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონ თამას, მეკითხეთ, ქონდათ თუ არა თქვენ ოფიციალური ბერკეტი იმისათვის, რომ დაგებლოკათ საქართველოში უცხოური ავიაკომპანიების შემოსვლა? რასაკვირველია, თვითონ ესეთი მექანიზმი არ არსებობს და არ არსებობდა. არსებობს და უნდა არსებობდეს. კიდევ მინდა აღნიშნო ორმხრივი ხელშეკრულებები საჰაერო მიმოსვლაზე ორ ქვეყანას შორის. სადაც ჩადებულია, რომ იმათ მხრიდან უნდა იყოს დანიშნული ავიაგადამზიდველი და ჩვენი მხრიდან ავიაგადამზიდველი ქვეყნის ხელისუფლებისაგან. ქვეყნის ხელისუფლება ნიშნავს, ვთქვათ, აერზენას საქართველოს მხრიდან, თურქეთიდან, ვთქვათ, სიტყვაზე Turkish Airlines ნიშნავენ გადამზიდველად. ამის შემდგომ იმ ხელშეკრულებაში არის გაწერილი საერთაშორისო წესებიდან გამომდინარე, თუ როგორ უნდა მოხდეს ფრენების განრიგი და სხვადასხვა. ჩვენ მე ორი კომპანია ჯდება და იმ მოცულობიდან გამომდინარე, რაც არის ორ ქვეყანას შორის გადაზიდვების მოცულობა, იმის მიხედვით ინიშნება თუ რამდენი ის უნდა იყოს ან დღეში ან კვირაში. და ვთქვათ, შემოსვლა, ვთქვათ, ფრენა უნდა საქართველოში, ვთქვათ, დღეს დელტას და აერზენას ის არ შემოუშვებს და დაბლოკავს, ეგეთი რამე არც შევარნაძის დროს არსებობდა, არც დღეს არსებობს და არც ზეგი არსებობს. ერთ-ერთი რამ შეიძლება დაბლოკოს, ეს არის ორ ქვეყანას შორის თუ არ არის ავიაციო მიმოსვლაზე ხელშეკრულება. თუმცა არის ტენდენცია მსოფლიოში იმისა, რომ პატარა კომპანიები, ავიაკომპანიები სწორედ იმისთვის იქმნება, რომ შემდეგ მათი შერწყმა მოხდეს დიდ კომპანიებთან. თქვენ ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად საუბრობთ კომპანიაში კრიზისზე. ანუ ამბობთ, რომ კრიზისის პირას იმყოფებით. შესაძლებელია ან განიხილავთ მომავალში რომელიმე მსხვილ კომპანიასთან შერწყმის გეგმას? ქვეყანაში მსხვილი კომპანია მეტი არ არსებობს. ეს ქვეყნის შიგნით შეიძლება მოხდეს კომპანიების შერწყმა. თქვათ Lufthansa და თქვათ Air France ერთმანეთს არ შეწყმებიან. შეიძლება თქვათ Lufthansa-ს ფლობელმა იყიდოს Swissair-ი, როგორც ეს გაგედა, იყიდოს Austrian Airlines-ი, მაგრამ ის შერწყმა გამორიცხულია. მე კიდევ ახსენებ, რომ ქვეყნებს შორის ორმხრივი ხელშეკრულება იდევა და თქვათ Lufthansa-ს არ შეიძლება როგორც ნაციონალური გადამზიდველი მოელინოს ავსტრიას და ავსტრიიდან მას შეასრულოს ფრენები. ჩარტერული რეისი თქვით თქვენ დუბაიში. მე მინდა გკითხოთ, წმინდა ესეთი ბიზნესის თვალით რომ შევხედოთ,
ამ თქვენი 21 წლის ისტორიის, ბიზნეს ისტორიის განმავლობაში შეიძლება ვთქვათ, რომ იმ გადასახედიდან და შესაბამისი კურსიდან გამომდინარე, ფულის მსყიდველობითი უნარიდან გამომდინარე, ყველაზე დიდი კაპიტალი აერზენებს სწორედ მაშინ დააგროვა? ყველაზე დიდი ფული სწორედ მაშინ იშოვეთ? დიდი ფულს არ ვიტყოდი, რომ ჩვენ ვიშოვეთ მაშინ, მაგრამ შესაბამისად მაშინ დაიწყო საფუძვლის ჩაღრა და მაშინ მუშაობაც უფრო სხვანაირ სტილში იყო. უფრო არ იყო დახვეწილი სისტემა, ეგ საგადასახადო სისტემა არ იყო დახვეწილი ბევრი რამე და გარკვეულწილად მაშინ დავიწყეთ თვითმფრინავების, ანუ ეს კომპანიის შენებლობას და აი იმ დროიდან რაც ჩვენ რაღაცა შევძელის შეძენა იმ დროიდან მოდის ასაგებია. აი დახვეწილი რომ არ იყო ეს ურთიერთობები, ეს კარგი იყო თუ ცუდი? ანუ იმოქ ბიზნესზე დადებითად იმოქმედა. ანუ ის რომ ბიზნესი არ იბეგრებოდა, შეიძლება და იბეგრებოდა, მაგრამ ესეთი ზეწოლა არ იყო, ესეთი დახჩობა არ იყო ადგილობრივი კომპანიების, როგორც დღეს მიდის. დახჩობდნენ. ბატონ თავას დახჩობაზე მეტი არ იყო, სასიკვდილოდ გაგიმეტეს, როგორც ვთქვი. 92 წელში თქვენი დისშვილი შეეწირა თქვენს ბიზნეს საქმიანობას? აა ჩემი დისშვილია შეეწირა ნამდვილად, რასაკვირველად ჩემი მოკლა უნდათ, მაგრამ რაღაცა ჩემი მანქანა გადმოვიდა მაშინ ჩემი დისშვილი და პადიესში შემოვიდა ჩემი დისშვილი, ამიტომ მათ კვლელებმა ვერ გაარჩიეს ვინ იყო. ესეთი საშინელი და უბედურობა ჩაიდინეს. დღემდე არ არის ეს საქმე გახსნილი? არა, დღემდე გახსნილია. მე ამ ხელისუფლების მოსვლის 2018-ში მოსვლის შემდეგ დავიწყე კიდე ხელახლა ამ საქმის პროკურატურაში შევიტანე, ჩემოდამ შეიტანა კიდევ ერთხელ განცხადება, რომ ეს საქმე ჩამოეღოთ პოლკიდან. ჩამოიღეს პოლკიდან, მაგრამ მნიშვნელოვანი არაფერი მაინც არ ხდება. და ამ პირობებში თქვენ მაინც ამბობთ, რომ მაშინ იოლი იყო ბიზნესის კეთება? არა, მაშინ არ იყო იოლი ბიზნეს. მე მაგ საქმეს 96, 97, 98 წლებში გაცილებით უფრო იოლი იყო მე რა კუთხით, რომ ხელისუფლება დაინტერესებული იყო, რომ ავიაცია გამართლად ეფუნქციონირებინა. ყოფილიყო თანაბარ პირობებში უცხო ავიაკომპანიებთან და ეს რასაკვირველია ხელს უწყობდა თავისთავად კომპანიის ფუნქციონირებას. დღეს ქართული მხარე, საქართველოს მთავრობა დაინტერესებული ამაში პრაქტიკულად არ არის. შეგიძლიათ პირდაპირ მითხრათ, ვის უნდა და თქვენი ბიზნესის ხელში ჩაგდება? და მიუხედავთ იმისა, რომ ორი ადამიანის კი, დიახ, და მიუხედავთ იმისა, რომ ორი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ამას, შემდეგ აღარ გაგრძელებულა ზეწოლა? პრაქტიკულად ეს სააკაშვილის აი მე მინდა გითხრათ, რომ ანუ სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადამიანებს უნდა და თქვენი ბიზნესის ხელში ჩაგდება? რასაკვირველია. კარგი, დავიწყოთ მკვლელობამდე. ვერ დღემდე ვერ გადაუხარშიათ ეს საკითხი, რომ რატოა გაიაშვილის ეს ბიზნესი. დღემდე ხედავთ რა ზეწოლის ქვეშა ვართ და სხვადასხვა ცდილობები დღესაც არის, რომ ან გავკოტრდეთ, ან წაგვართვან და რა ვიცი, რაღაც ბევრი რაღაც ხდება. რატომ რა არის ამის მიზეზი? ანუ პირადი რაღაცა შუღლი, ბოღმა? შუღლი, ბოღმა. მე ხელისუფლების ბოროტად გამოყენება. ჩვენ ქვეყანა არ შეძგება. თუ არ იფიქრა ნებისმიერმა მინისტრმა, რომ ის არის ხალხის მიერ დაკირავებულები, არა ის მამამისმა დაუტოვა ის კამი. და დღეს როგორ არის? გუშინდელი ხელისუფლებაც, დღევანდელი ხელისუფლებაც ფიქრობს იმას, რომ ის მამამისმა აჩუქა ის გამი და ამ სკამზე რო ზის, მანო მაქსიმალურად მიიღოს ბენეფიტი. ეს არის აბსურდი. მან უნდა იცოდეს, რომ ჩვენს მიერ არის, თქვენს მიერ, ჩემს მიერ და საქართველოს მოქალაქეების მიერ არის ეს ხალხი დაქირავებული და ჩვენ უხდით მას ხელფას. მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი რო ხვდებიან თავის სკამზე თვითნებურად თავის და შეხედულების მიხედვით ალაგებენ ამა თუ იმ საქმეებს და არ უწევენ არც სახელმწიფოს ინტერესებს ყურადღებას და არც შექმნილ კომპანიებს სახელმწიფოში.
კარგი, მოდი. მათი ინტერესების გამტარებელი ეს ხალხი არ იყვნენ, არ არიან და თუ არ იქნება, ქვეყანაც არ შედგება. ბატონ თამაზ, მოდი მაშინ დავალაგოთ. შევარდნაძის პერიოდი, კვლელობამდე, თქვენი ბიზნესის ხელში ჩაგდება უნდო და ქურდულ სამყაროს. ქურდულ სამყაროს. სახელდება ტარიელ ონიანი. იყო ეს ასე თუ არა? კი, რასაგურველია იყო ეს ასე. Да, мере გამოჩნდა კიდე როგორც მე ვიცი, ბადრი პატარგაჩულსაც უნდა და ჩვენი ბიზნესის ხელი შეგდება. აი მან მიგვიწვია მე და კახი ასათიანი სალაპარაკოთ, რომ მას უნდა და ჩვენი ბიზნესის შეზღუდვა. რაზეც კახი ასათიანმა უარი უთხრა. შემდეგ რა მოხდა? ერთ წელი შემდეგ კახი ნახეთ რა აღარ არის. კარგი, ეს ჩემი დიშვილის ყველობის შემდეგ. სააკაშვილის პერიოდში. თქვენ აკეთებდით განცხადებას, რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ თქვენ დაახლოებით 10 მილიონი დოლარის ქონება წაგართვათ. კონკრეტულად. მე არ ვაკეთებ, ეს არის გამჭვირვალების სააგენტოა თუ რა ქვია იმას. დიახ, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს. საქართველოს. არასამთავრობო ორგანიზაცია. პირველ ათეულში ვარ. ჩვენ ეს სია შეიძლება გადახედოთ. რას გულისხმობთ ამაში? ანუ როგორ მოხდა მითვისება თქვენი კონდების? მე გეტყვით ახლა სააკაშვილის პერიოდში პირველ 2 წლის განმავლობაში ისინი გარკვეულად ეხმარებოდნენ ქართულ კომპანიებს ბიზნესის კეთებაში. შემდეგ პედუკიძის ეკონომიკის მინისტრად მოსვლის პერიოდში დაიწყო ქართული ბიზნესის რბევა. რა გითხრით, რომ მან ყველანაირი რეგულირება მოსპობა გადაწყვიტა სახელმწიფო რეგულირება და არის დარგები, რომელიც აუცილებელ რეგულირებას ეთხოვს. როგორც ავიაცია, ესე ბევრი დარგია ესეთი. სახელმწიფო უნდა იყოს კარგი არბიტრი. თამაშის წესები უნდა დაწეროს კარგი. რაც არის სოფლიო პრაქტიკა. ხაოსია მთლიან ტრანსპორტში. ჩვენ კარედორად აღვითქვამენ, რომ ჩვენ კიდე შევარნაძის დროს ეს კონცეფცია, რომ საქართველო არის აბრეშუმის გზა, ჩვენ ვართ კარიდორი და ასე შემდეგ და აქ უნდა იყოს ტრანსპორტი კარგად განვითარებული. დღესდღეობით საქართველოს როგორც კარგად იცით, არც გემი ყავს, რკინიგზაც ადღეშია, თქვენ კარგად მოგეხსენებათ და ავიაცია ადღეშია, ეგეც ეხლა ვლაპარაკობთ, ხო? Ну, ра транспортზე ლაბრაკი. ანუ ისეთი სამეჭილო რჩება, რომ საავიაციო ბიზნესი შევარდნაძის პერიოდს მისტირის? არა, მე მისტირის როგორ შავეც ბიზნესი არ ჩემთვის ეხა მძიმეა მაგის თქვა, იმიტომ რომ მე ამ ქურდული სამყაროს ზეწოლა და ეს უბედურები რა ჩვენ გავიარეთ და ჩემი დიშვილის კვლელობა მძიმე დაღი დატოა. ჩემზე და ამიტომ მაგ პერიოდს ვერ ვიხსენებ კარგად და გასახსენებლად ძალიან ძიმეა ჩემთვის. თუმცა აქვე უნდა გკითხოთ ბატონო თამას, სააკაშვილის პერიოდთან დაკავშირებით ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ორი თვითფრინავი YAK 42, რომელიც შეიძინა აირზენამ 99000 ლარად. მაშინ როცა მისი ღირებულება 6 მილიონ დოლარს აღემატებოდა. ეს არის ინფორმაცია, რომელიც მაშინ მედიაში მოსირებდა. თუკი სააკაშვილის პერიოდში თქვენი ბიზნესი ზეწოლის ქვეშ იყო, მას რით უნდა ახსნათ ეს გარემოება? მოდი ბაკ საგეცს დაუსვა წერტილი. ეს თვითნაები მე გეტყვით როგორ იქნა შეძენილი. ეს თვითნაები ქონდა ბათუმის მთავრობას ნაღიდი, თუ საჭარის მთავრობას ნაღიდი, კერძოდ ასლან აბაშიძეს და ბათუმის ბერიის ბალანსზე რიცხებოდა. ბათუმის მერის ბალანსიდან გადაცემული ჰქონდა ავიაკომპანია აჭარას პრაქტიკულად უსასყიდლოდ, რომელიც არ იხდიდა არც სალიზინგო გადასახადს და არაფერს. რომ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის პერიოდში ნახეს ეს ავიაკომპანია და გააკეთეს ანალიზი, ეს ავიაკომპანია არც უსაფრთხოების ნორმებს არიცავდა, არც ტექნიკას ვერ უვლიდა, ტექნიკას სავალალო მდგომარეობაში იყო ეს, რაც იყო ეს 2X42. პრაქტიკულად რესურს ამოწრული იყო მოტორების პლანეტიდან თვითფრინავის რესურსი, რემონტს ეთხოვდა ორივე თვითფრინავი. სერიოზული კაპიტალი დაბანდებული იყო საჭირო.
Ანუ 99000 ლარზე მეტი ეხმარები არ ღირდა მაგის მაგინდა? კი, პრაქტიკულად ისინი ურესურსზე იყო, ღირდა თუ არ ღირდა იმ თემას მოვლა ჭირდებოდა, მასში დაბანდებები იყო, კაპიტალური დაბანდებები იყო საჭირო და სახელმწიფომ იმ დროისთვის და დღევანდელი მდგომარეობისთვის ერთ-ერთი გამართული სტრუქტურა, ერთ-ერთი კომპეტენტური ამ დარგში ავიაკომპანია დღესაც და გუშინაც და იმ დროსაც ჩვენ ვიყავით. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს რა უნდა ექნა ამ თემების? იმ პერიოდში 6 მილიონი არაზოს არ ღირდა ეთვითნავი. როგორც მე ვიცი, მაშინაც კი, როდესაც მაღალი ფასი ქონდა, 4 მილიონი თქონდა ასლან აბაშიძეს ნაღიდი. და აქედან გამომდინარე, მისი ღირებულება, როდესაც უკვე ჩვენ გადმოგვეცა რესურს ამოწურული თვითნავები არის ჯართის ფასი. ბატონ თამას, თქვენ თვითნავის ახალია თუ ძველია, მაგას არ აქვს თუ არა აქვს მას მოტორებს არ აქვს ეს პლანერს არ აქვს ეს არის ჯარტი. კარგი, ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს და მინდა ყველა მოვასწრო. კი ბატონო. ხომ არ გახდა თქვენი და სააკაშვილის უკმაყოფილების ერთ-ერთი მიზეზი თქვენი და მერაბ ჟორდანიას შემთხვევა? მე როგორც ვიცი, ამბობე რომ თქვენ საკუთარი მანქანით მიიყვანეთ მერაბ ჟორდანია თვითნავის ტრაპთან. მაშინ როცა ის საქართველოს დატოვებას აპირებდა. მე არ მიმიყვანია რასაგურველია მერაბ ჟორდანიას. ჩემს გარდა მილიონი ნაცნობი ყავდა აეროპორტში. მე უბრალოდ იქ ვიყავი, როცა მიფრინავდა ის, იმდა თვითნავი მიფრინავდა ჩემი და მე უბრალოდ თვითნავს ვაცილებდი. აჰა. და ეს აბსურდია რა, მე ჟორდანიას ჩემი გასცილებელი არ მეჯინდა. ძალიან სამწუხარო დეტალია ის, რომ თქვენი დისჩვილის მკვლელობა დღემდე არ არის გამოძიებული, თუმცა საინტერესოა თუ არის გამოძიებული ავია კომპანია აირზენას ბოინგის ავიაკატასტროფა კონგოში, რომელსაც შეეწირა გაეროს 20-მდე წარმომადგენელი და ეკიპაჟის კიდევ რამდენიმე წევრი, დაახლოებით 32 ადამიანი. კონგოში გამოძიება დასრულებულია კარგი ხნის უკან, დასკვნაც არსებობს, ეს გამოქვეყნებული იყო. საუბედუროდ კონგოში ბოინგი არ დაღუპულა, იყო CRJ-ის ტიპის თვითმფრინავი დაიღუპა. ისიც ძალიან გახსნილად წარმოებდა ამის გამოძიება. მაგრამ მიზეზი მაშინაც ვიცოდით და გამოძიების შემდეგაც დადგინდა, ეს იყო უბედური შემთხვევა. მისული მიფრენილი უკვე ჯდებოდა თვითმფრინავი პალასაზე იყო პრაქტიკულად 20 მეტრი იყო დარჩენილი პალასამდე, როდესაც სმერჩმა დაარტყა და დაანარცხა თვითმფრინავი პერონზე. ანუ ეს გახდა მიზეზი, კი, უბედური შემთხვევა სმერჩი. კი ბატონო. რამდენიმე ჯერ სცადეთ პოლიტიკაში მოსვლა? რაღაც არცერთხელ არ გამოვიდა. როგორ ფიქრობთ, რატომ? პოლიტიკაში ბიზნესისგან განსხვავებით პოლიტიკის კეთება, პოლიტიკაში მოსვლა არ გამოვიდა. პოლიტიკაში არასდროს არცერთ ბიზნესმენს მე მგონი არ აქვს მოსვლისა. თუ იძულებულს არ ხდიან. იძულებული უნდა გახდე ადამიანი, რომ პოლიტიკაში წახვიდე, იმიტომ რომ მე მაგალითად არასდროს არ მქონდა სრული პოლიტიკაში წასვლის. მაგრამ გადავწყვიტე, იმიტომ რომ იქნება რამენაირად მე დამეცვა ბიზნესი, დამეცვა ქართული ავიაცია განადგურებისგან. დღეს პარლამენტში მოხვედრილი ადამიანების არ მინდა რავის შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ 70% კომპეტენტური არ არის. არც ის დარგი იცის, არც ეს დარგი იცის და ზოგი ქუჩიდან არის საერთოდ მოსული. და როგორც იტყვიან, ერთი სამუშაო დღე შრომის წიგნაკი არ აქვს გახსნილი, ბევრი და შრომის წიგნაკები გახსნილი აქვს პარლამენტიდან. ეს ძალიან ცუდია. ადამიანების ბეწვს წვეტენ ადამიანები, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ გააჩნიათ, არანაირი პრაქტიკა არ გააჩნიათ, არანაირი ცოდნა არ გააჩნიათ, ეს არის ძალიან ცუდი. ანუ თქვენ პოლიტიკაში მოსვლა გინდოდათ იმისთვის, რომ ისევ ბიზნესისთვის გაგეწიათ ბავშვთ ლობირება? ლობირება არამედ ჩემი ბიზნესის, საერთოდ ბიზნესი მინდოდა რომ დამეცვა. იმ საშინელი ზეწოლისაგან, რაც ხორციელდება წინა ხელისუფლების დროს, რაც ხორციელდება ნაწილობრივ დღესაც, აი ეს არის მიზანი ბიზნესმენის პოლიტიკაში მოსვლის. აი ძალიან საინტერესო ფრაზა გააკეთეთ ამ ხელისუფლების პირობებში.
კომენტარი შეიძლება მოსაზრება თქვენი ფიქრო ბიძინა ივანიშვილს რიგ შემთხვევაში არასწორი შეხედულებები უყალიბდება პიროვნებაზე. ერთ რჩევას მივცემდი, აჯობებს ის ნაკლებად მოექცეს ინტრიგების გავლენის ქვეშ, პირადად გაიცნოს ადამიანები და დასკვნების შემდეგ გამოიტანოს. პირადად არიცნობთ ივანიშვილს? მე კი, მაგრამ ეს როცა კომენტარი გავაკეთე, მაშინ არ ვიცნობდი პირადად. როგორ მოხდა ამ შემდეგ თქვენი შეხვედრა, გაცნობა და შეიცვალა თუ არა მან აზრი? ალბათ საკუთარ თავსაც გულისხმობდით ამ ყველაფერში? არა, მე საკუთარ თავს არ გულისხმობდი. უბრალოდ ახან ადამიანმა პოლიტიკაში და ბიზნესმენმა გადაწყვიტა პოლიტიკაში მოსვლა. მე იმ პერიოდში, როცა მე ინტერვიუ მაქვს მიცემული, მაშინ გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული პოლიტიკაში მოსვლისა. და მე მინდოდა, რომ ის დიდი ხნის მანძილზე, დიდი პერიოდი იზოლირებული იყო პრაქტიკულად ხალხისგან, ნაკლებად ხვდებოდა ადამიანებს და მე უბრალოდ როგორც ბიზნესმენმა რჩევა მიეცა, რომ საინტერესო ადამიანები მას გაეცნო და პირადად გაითვალისწინა. ანუ ეს რჩევა თქვენი შეიძლება იყოს, როგორ მოხდა თქვენი შეხვედრა ივანიშვილთან და თქვენი პრობლემების შესახებ მასაც თუ უთხარით და ამის შემდეგ თუ მოყვა ამ ყველაფერს რეაგირება? შეხვედრა მოხდა გასულ წელს ივნისში პირველად. რაღაც ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ რამოდენიმე მქონდა წუთიერი შეხვედრა, მაგრამ მე რაღაც 1 საათიც დამითმოდა, ჩვენ ვისაუბრეთ და ძალიან გონიერი და ნიჭიერი კაცია. შტაბი ისდილება იმაზე, რომ მან თუ გაიცნობს ადამიანს, ალღოს ვერ აუგებს, შეუძლებელია პრაქტიკულად. პირადი კონტაქტი ბევრ რამის თქველია მისთვისაც და ყველასთვისაც. თქვენ რა მოგცათ პირადმა კონტაქტმა? პირადმა კონტაქტმა მე მომცა, რომ ის არის ადამიანებთან კონტაქტში შედის ძალიან. თქვენი ბიზნესისთვის თუ შეიცვალა ბატონო თამაზ, რამე ამას გეკითხებით? ვერ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ ის ხელისუფლებაში აღარ არის და ამდენი გავლენა მას აღარ აქვს ალბათ, რომ რამე შეიცვალა ჩვენი. არ მითხრათ ახლა, რომ ამ რაღაცა მიამიტორი მოსაზრების თქვენ გჯერათ, რომ ბიძინა ივანიშვილი არ ერევა დღეს მთავრობის მართვაში? Ну, იმდენად ბევრი პრობლემებია, შეიძლება აი აქამდე ვერ ჩასწვდა, ვერ ჩააღწია, ავიაციამდე შესაძლებელია ვერ მოვიდა. ავიაციამდე თქვენ სავით მე ამის არ მჯერა. მინდა პირდაპირ გითხრათ. ბატონ თამაზ, რამდენად უსაფრთხოა დღეს თბილისში და თბილისიდან ფრენა? აეროპორტის მდგომარეობას ასაფრენ საერთოდ აეროპორტის მდგომარეობა, ასაფრენ დასაფრენის ზოლი, მდგომარეობა, რასაკვირველია და საერთოდ აეროპორტის მდგომარეობა სავალალოა. მას ჭირდება სერიოზული ყურადღების მიქცევა და ყურადღების მიქცევა პროფესიონალებისგან. არა, პროფესიონალები ხართ, არამედ არა დილიტანტების, არა, რასაც დღეს დღეობით ჩვენ ხედავთ. ფაქტობრივად რისკზე მიდი ხართ ყოველი რეისის განხორციელებისას? მე ვფიქრობ, აი ის უსაფრთხოებას, რომელიც ჩვენი ავიაკომპანია უზრუნველყოფს, ეს ხდება იქიდან, რომ ჩვენ არ აქვს ინტენსიური, ძალიან ინტენსიური ფრენები. 3-4 ფრენის შემოისაზღვრება ჩვენი ფრენები დღეში. მე და მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა ფრენებმა ყოველი სანტიმეტრი იციან აეროპორტისა თუ რა მდგომარეობაშია და პრაქტიკულად ყველა ფრენავი ჟანგლიორებივით არიან ამ ფრენის დროს. კი ბატონო. ბოლო პერიოდში კომპანია აირზენას მასშტაბური, ასე ვთქვათ, საპროტესტო აქციები ვიხილეთ. მიზეზი ამისა იყო რუსული ავიაკომპანიების შემოსვლა და ასე ვთქვათ პარიტეტული შეთანხმება ფრენების რაოდენობაზე საქართველოდან რუსეთში და პირიქით. მოგვარდა ეს პრობლემა და როგორც ვიცი, ამის სანაცვლოდ ერთგვარი ჟესტი გაგვიკეთა რუსეთის ავიაციამ, რომ მოგცათ შესაძლებლობა თქვენ იფრინოთ ყველა იმ ქალაქში, განახორციელოთ რეისები, რომელსაც რუსეთის ყველა იმ ქალაქში, სადაც საერთაშორისო აეროპორტია. რით დამთავრდა ზოგადად ეს კონფლიქტი, შეიძლება ასე ვთქვას? მე მინდა გითხრათ, რომ სრული კრახი დამთავრდა ქართული მხარისთვის. არავითარი მოლაპარაკებების წარმოება მე მგონი არც იყო საჭირო რუსებთან. მე ხელისუფლებას ვაფრთხილებდი, რომ ისინი ვერაფერს ვერ მოლაპარაკებოდნენ რუსებს იმ და არც იყო მოსალაპარაკებული. ეს პოლიტიკური დღევანდელი მდგომარეობაც მათ არ აძლევდა საშუალებას, რომ მოლაპარაკებები ეწარმოებინათ. როდესაც არის დიპლომატიური კავშირი, ორქულიანი მოლაპარაკებების ფორმატი, მე მგონი
არც ისე ღირებულია. ამავე დროს რუსები იყენებდნენ ულტიმატიურ ფორმას მოლაპარაკებებზე, რომ იცი რა, თქვენ არ გინდათ ჩვენი პირობების დაკმაყოფილება, ჩვენ შევწყვეტ ფრენებს. და ჩვენი მხარე შეშინებული მიდიოდა ყველანაირ დათმობებზე, მიდის დღესაც დათმობებზე, რომ რუსულ მხარეს ყველანაირად მიცენ კარბლანში. აი მოკლედ რომ გითხრათ, რა შეიძლება ამან გამოიწვიოს? მოკლედ რომ გითხრათ, ჯერ შვილ ყოველდღიური ფრენები იყო, ერთს აკეთებდა რუსეთის მხარე, ერთს ვაკეთებდი ჩვენ დღეში, რომელიც საკმარისზე მეტი იყო. იმიტომ რომ მოახსენეთ რა აზია ლაპარაკი, როდესაც ჩვენ ქართველებს ვიზებს არ გვადლევენ და ქართველ მოსახლეობას არ აქვს რუსეთში წასვლის საშუალება. რაზეა ლაპარაკი? რა საჭირო იყო ორ რეისზე მეტი დღეში? ორი რეისის ნაცვლად სამი დანიშნეს ქართულმა მხარემ. დღეს ესეც დეკემბერში ეს გაზარდეს 4-მდე და 5-მდე. ეხა დღეს უთავდებათ მათ ეს ამოიწურა ამის ვადა, 28 მარტს იწურება ვადა. კვირაში 5 ფრენა გვაქვს, გაუხადეს 6 და 7. ეს ყოველდღიურად მათ უკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რომელიც მათ ჭირდება. და ეს არის მიმართული ხა ფრენების რაოდენობა, ჩვენ რატო ვერ წინააღმდეგებით? იმიტომ რომ როცა არ არსებობს მგზავრთა რაოდენობა, ეს იწვევს დემპინგს ახორციელებს რუსული კომპანიები, რას იქამდე განახორციელებს, სანამ ჩვენ არ გავჩერდებით. როცა ჩვენ გაგვაკოტრებენ, მაშინ დარჩებიან ისინი ბაზარზე მარტო და იმ ფასებს შესთავაზებენ, რაც მათ მოესურვებათ. აი ბოლო შეკითხვა, ადამიანისთვის, რომელმაც ფაქტობრივად შექმნა ეს ბიზნესი, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში მართავდა ამ ბიზნესს, რამდენად რთულია და ზოგადად როგორია უყურო იმას, რომ ბიზნესი საკმაოდ და კომპანია საკმაოდ კრიზისულ მდგომარეობაშია? რასაკვირველია, მძიმეა ჩემთვის ის, რომ პირველ რიგში ხა მე ფრინავი ვარ და მე არც მილიონერობას ვაპირებდი თავის დროზე და არც არაპირებდით, მაგრამ გახდით ბატონ თამას, ხო? არც მილიარდერობას და არც დღეს ამაქ ესო. შემოგეპარეთ მილიონერობა? არა, არც დღეს არა ვარ ამ კუთხით გამშვალური, რომ აი მე რაღაც სერიოზული კაპიტალის ხონი რაღაც. ჩემთვის მთავარია ავიაცია და ავიაციის არსებობა საქართველოში. მე დღესაც იმის მცდელობა მაქვს, რომ გადავარჩინო ქართული ავიაცია აი ამ დიდ უბედურობისაგან. რომ როდესაც ქვეყნის ხელისუფლებას ვერ გაუთავისებია რა მნიშვნელოვანი დარგია ავიაცია და რა რის მომტანია ქვეყნისთვის ავიაცია, მე ვცდილობ, რომ რამენაირად როგორც ჩვენმა წინაპრებმა დაუიტოვეს ეს დარგი, ისე რომ ჩვენც დაუტოვოთ ჩვენ მომავალ თაობას ავიაცია. და რატომ ვაკეთებ ამას? აი 3-4 წლის უკან მე ჩავატარე ახალგაზრდა სკოლის მოსწავლეებს შორის ავიატორ მახსოვს ეს კონკურსი კი? ხო. ხო და ძალიან ბევრი გამოჩნდა საქართველოში ბავშვები, რომლებსაც უნდათ ავიატორობა გახდნენ, ფრინავები, ინჟინერები, ტექნიკოსები. არსებობს ავიაციო უნივერსიტეტი და არ ქონა, ვთქვათ, ამ კომპანიის გაკოტრება, ავიაციის არარსებობა საქართველოში, ეს დიდი ტრაგედია იქნება, ძალიან ბევრი მომავალთაობისთვის დიდი ტრაგედია იქნება. ამიტომ მე ვალდებულად ვთვლი თავს, რომ მომავალთაობას გადაურჩინო ეს დარგი. და ვცდილობ ყველაფერს ამისთვის. საკუთარი გამდიდრებისთვის დამერწმუნეთ, რომ მე არ ვცდილობ დღეს, რომ რამე ნაბიჯები გადავდგა. ვუსურავ თქვენს კომპანიას დარჩეს დიდ ავიაციაში. თქვენკი დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით. ბიზნეს პრესის სტუმარი, ავიაკომპანია აირზენას დამფუძნებელი თამას გაიაშვილი გახლავთ. მე ზუსტად 1 კვირით გემშვიდობთ. მადლობა.